სიუჟეტი რო იყო იქ რა ქვია მაშინ ის რაღაც ახლები რომ მოიმოვა შემთხვევით აღმოვაჩინე რომ ეს ის ტიპი ახლა შემიძლია ფაილები დაგვედგენო ახლა ცხოვრება ეროვნულ მოძრაობაში ვიყავი და მილიონი ასეთი გაჭირვებული და ტყვეები გამეცვლია და მტრები გამეცვლია რა მტრებს შორის რა მიცვალებულები და ახოცლები და ერთ-ერთი თქვა იყო ერთ-ერთი თქვა იყო აგერ დარიელ გარებაშვილი და იმით ვიცანი რა ჰაბიტუსი პირველი პრეზიდენტის თანამებრძოლმა დარიელ ღარიბაშვილი ტელევიზიით ამოიცნო. როდესაც რეპორტაჟი ღარიბი პრემიერის მდიდარი მამის დიდძალ ქონებაზე ნახა. გოჩა ბახიას მტკიცებით, მისი და დარიელ ღარიბაშვილის გზები 90-იანი წლების რუსეთში გადაიკვეთა. ამ ისტორიის საჯაროდ მოყოლა ზვიად გამსახურდიას თანამებრძოლმა მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც სამთავრობო გუნდისგან მოისმინა იმის მტკიცება, რომ პრემიერს უმდიდრესი მამა ჰყავს, რომელსაც შეუძლია შვილის საზაფხულო არდადეგებზე ნაქირავები სამთავრობო თვითმფრინავით გაუშვას. ცუდად გავხდი რა, რომ დავინახე ეს თვითმფრინავის ამბავი და რაღაცა ტყუილები და რაღაცა ბიზნესმენი და რა ბიზნესმენი, ეს ბიზნესმენია. ეგა ტყუილი და ამათ გონიათ, რომ ეს ტყუილი დიდხანს იქნება. და საიდან აქვს ასეთი ჭკუა მახვილი და ეს თუ არა ბიზნესები აქვს, აბა გითხრათ. ბახია ყვება, რომ 90-იანი წლების მოსკოვში დარიელ ღარიბაშვილი დედოფლის წყაროდან თამბაქოს გასაყიდად ჩავიდა, თუმცა პრობლემები შეექმნა, რადგან გაფუჭებული პროდუქცია გაასაღა. მაშინ დავა ჩეჩნურ ჯგუფთან ჰქონდა, რომელმაც ბახიას მტკიცებით დარიელ ღარიბაშვილი გაიტაცა და $35,000 თხოვდა. არაძლებდა, შეჭმული იყო ეს ფული, რო ქონოდა ალბათ მისცემდა, ხო? არ ქონდა ფული. არ გადაიხადა ფული, თორემ ჩვენაში დავჭირდებოდით რა, ან ნოდარი ისინი თვითონ გაუშვებდნენ. არ ქონდა ფული, არაფერს არ იხდი და ყავდა დორმაში თუ რა ვიცი, სადაც ყავდა და ეტყობა, მერე იფიქრეს, რომ ამის გააფელი ან უნდა მოუკლათ, ან უნდა ავი რა საპირებდნენ, არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, რომ უსასყიდლო ჩვენ გვაჩუქეს. და ვალშია რა, სიცოცხლით. ვალში სიცოცხლე დღით გადაიხადა. არაფლით, რას უნდა გადაიხადა? როგორ უნდა მოელოდა ხა ამის და ჩვენ უბრალოდ ამას ვაკეთებდით, არა იმ ვეხმარებოდით იმისთვის, რომ ვალი გადაიხადა. უბრალოდ ხოც თქვა ხვას დადები, წინ დახვდებაო იმ პრესზე. დახვდა წინ? Ну, სხვა ხა ამასგან რა უნდა დახვდესაც. არა, არიელ ღარიბაშვილისთვის ქვაქვაზე რომ არა, არც როგორ შეიძლება ესენი სიგეთია ბოროტები დახვდათ. ბახია ამტკიცებს, რომ პრემიერის მამისთვის მაშველი რგოლი ზვიად გამსახურდიას თანამებრძოლები აღმოჩნდნენ. ქართველის გატაცების ამბავი გაიგეს და მისი გამოხსნა ზვიად გამსახურდიას პირადმა მცველმა ნოდარ მაისურაძემ ითხოვა. მე საერთოდ არ ვიცნობ ამ ადამიანს, შეხვედრივა ერთხელ ნახე მანქანაში, როდესაც ჩეჩნებმა გადმოგცეს და გადავეცით ნოდარ მაისურაძეს ხალხს, ამ დარიელ ღარიბაშვილზე რა დროზე მოვიშორეთ, რომ ახლა შარია ისედაც ვიღაცა დაკარგული თუ მოპარული კაცი ვიღაცის მანქანაში ყოლა და ბახია ყვება, რომ ტყვეობიდან გათავისუფლებული დარიელ ღარიბაშვილი მოსკოვის ოლქში საკუთარი მანქანით ჩაიყვანა. ედავებოდნენ რაღაც თამბაქოს, რომ მოვკიდაო გაფჭებული თამბაქო. სავარაუდოდ ლაგოდეხის, იმიტომ რომ კახეთში სხვაგან არაა თამბაქო. ხო და წან ფული მოიდანოს, ან წაიღოსო რაღაცა ასეთა. ჩვენ როგორც სუფთა ჰუმანიტარული ქართველი რო იყო და არ გვინდოდა მაინც დავეხმარეთ. მოლაპარაკება არავითარ ფულზე და იმაზე არ ყოფილა უკვე. ეს იყო სუფთა როგორ გითხრათ, გვაჩუქეს რა ამის თავი, უბრალოდ ნოდარის აჩუქეს რა. პირველი პრეზიდენტის თანამებრძოლი ამ ინტერვიუში ამტკიცებს, რომ დარიელ ღარიბაშვილი ჩეჩნების ტყვეობიდან ზვიად გამსახურდიას პირადი მცველის, პირადი ავტორიტეტით გაათავისუფლეს. რომ არა ნოდარ მაისურაძის ჩარევა ჩეჩნების გადაგდებაში მხილებული პრემიერის მამა დღეს შეიძლება ცოცხალი აღარ ყოფილიყო.
მოდარის დამსახურება იყო ყველაფერი. მაგან გადაარჩინა, თორემ მაგის ბედი როგორ წავიდოდა, არ ვიცი ახლა. ეუბნებოდნენ სანამ ფულს არ დააბრუნებ, მაგრამ არავინ არ ყავდა პატრონი. ახლა როა პატრონიანი ისეთი არ იყო. ფული საბოლოოდ ღარიბაშვილმა გამოსასყიდად გადაიხადა. არ გადაიხადა, არა, არ გადაუხდია. ეს იყო აი გაჭირებული იყო და გვაჩუქეს. შაბათის ეთერმა ზვიად გამსახურდიას პირად მცველს მიაკითხა. კაც რომელმაც გოჩა ბახიას მტკიცებით პრემიერის მამას სიცოცხლე აჩუქა და ტყვეობიდან გამოიხსნა. ამას არ წყვები, იმიტომ რომ ახლა ბარიგოშვილის მამაზეა ლაპარაკი. ნოდარ მაისურაძეს ახლაც ეუხერხულება წლების წინანდელი ისტორიის კამერის წინ მოყოლა, რადგან საქმე პრემიერის მამას ეხება. დღესაც კარგად ახსოვს, როგორ დაურეკეს დედოფლის წყაროდან ჩასულმა ქართველებმა პირველი პრეზიდენტის გავლენიან მცოლს და პირველი ნაბიჯების გადადგმაში დახმარებას თხოვეს. მე მოძურში ცხოვრობდი, ასეთი წეთელ წყარო, მაშინ წეთელ წყარო იყო, შეიძლება მეგობარი იყო გენზე და ერთი პროკურორი იყო. ჩამოვიდა და მესამე კაცი არ უცნობდი ეს რაღაცაში და ვიცარცა. ჩამოვიდა და ზაფხულზამთარი იყო. რაიონ ტექსტილში კი არის ეგეთი, იქ ცხოვრობდი და ამერიკა დოდაჩემ პატრიოტთან მდგევარ თორა ცოტა ისე ვარ თორა ხელ მოკლეთო პოლიციას და ну вот вагаси ჩამოვიდი ხელა და არის უცავეთი გინა უცოდი რა ყველაფერი გაუგეთებს და აღვიდეს ყველაფერი და ну ჩამოსული იყვნენ რაღაც სიგარეტთან დაკავშირებით ბიზნესი თამბაკოს ბიზნესი ხო თამბაკოს ნასა რაღაც თუმ ტოპსკში გუობსკში რაღაც უნდა წაიღო თაკიდან აღებული სიგარეტი და მაშინ ეს პერიოდი იყო რა ჩვენება იყო რა თურა თორმეწელი იყო სამეთი არიელ ღარიბაშვილის პრობლემებიც ამის შემდეგ დაიწყო. ჩეჩნები ფულს თხოვდნენ, დაქირავებ ბინაში აკითხავდნენ და ავიწროვებდნენ. ხუბი იყო, კლუბებში არის ეგეთი პატმოსკოვიეში და ისა და იქიდან უნდა საფრაცონა ის ექნათ. ამ ჩემ იმას გიას, იმას და ამ ღარიბაშვილს. ამას ელოდებოდნენ, ამ პარტიას. ჩი ხომ მე დავეხმარებდი ვერზე და უდექით ვაკაცურად მეგობრულად მე გავიცანი ბატონ დარიელი. მე რაღაც ისეთი რამე მოხდა რომ დაკარგეს ეს ვიღაცამ წაიგო ეს ამისი და ამ საწყობს ეგეთ წოდებული კრიშა ჩეთები ყავდა. ნოდარ მაისურაძე გოჩა ბახიასგან განსხვავებით ტარიელ ღარიბაშვილის გატაცების ფაქტს არ ადასტურებს. ამბობს, რომ საქმემ ძევლად აყვანამდე არ მისულა, თუმცა კონფლიქტი იყო და მოსკოვში შემთხვევით გაცნობილი ღარიბაშვილის გადასარჩენად პირველი პრეზიდენტის მცველს ჩეჩნებთან დიდი ჯახიც ჰქონდა. ხოდა მოდიოდნენ ამ ბინაში. ხოდა, ну, აწუხებდნენ, ну, სადარი წაიღებს საქმეები, არის გემი და აი და მე გამიგეცა. მე ჩაუდექი ამ ჩეჩნებთან, ეს კაცი რა შუაშია, მოდი ბატიოსანი კაცია. თქვენ მოხდეთ მეხუთე დღეს, მე დაიხურავ და ხუთზე გაიქცეოდა. მე აგერარი არ წადადგები, მოხდე და აქ შევრა ცხობები და ზემეთი არაფერი არ იყოს მუქი. ან დავეჯახე რა ჩვენ სერიოზულად და ну, ავარიასა ყველაფერი დამამთავრე და მოვიდა მოშო წავედი. ნოდარ მაისურაძეც ტარიელ ღარიბაშვილისთვის მოსკოვში განგსტერული საქმეების გარჩევები აღარ შეუხსენებია. წლების შემდეგ იყო ერთი ზარი და ერთი მადლობა სუფრიდან. ერთხელ დამირეკეს მაგათ და ჩვენო კეიპორტო და შეცამოიძულო სვავსო. ერთი კაციო და კარგად გახსენაო ჩემი ბაკაცი მიერება ჩვენ ახალოკელი და ვინმე კიდე ნოტარი მე პიტოროს როგორ ახაც და მე მივხვდი რომ ეს იმის მამაა და მეოთხარი უჭო გამოგადგა შვილი მეთქი და გამოდგებოდა აბა რომ რაც მე და შენ მაგის ადგილზურები გვაკეთა დალეური მე თუ გამოგადგათ რამეში პრემიერის მამასთან მეგობრობა და მნიშვნელოვანი საქმის კეთება აი ლაგა გენაცალოს ჩემთან მე არავინ ცხოვრებაში არ გამოდიო მე ძმა არავყავს და მა არავყავს და არავინ არავყავს აქეღანა ერთი დაფავს და ისიც ყველა დაიყვანენ როგორც ამერიკაში და მათ ადამიანი ვარ და მე არავარ მე სპორტის მაგოვიყავ წელი შემოწოდება და ახლა მე ღეშევაც ხებდი წერა იცი თვითონ არ გახსენებია ნუ არ უჭი ახლა ერთი ორჯერ საუბარი ქონდა ტელეფონზე და მე არაფერი კაცი რომელმაც პირველ პრეზიდენტს ბოლომდე უერთგულა და პირველი პრეზიდენტის ოჯახს პატრონობდა ახლა თბილისში სახკარის გარეშეა დარჩენილი და საქმიანობს ბატონო საერთოდ არაფერს აბადებ
უმუშევარი ხართ? უმუშევარი ვარ, სახლე არა მაგ კარიერა მაგ გამომასახლეს იმ ბინიკან. ბატონმა ტარიელმა რო დაგირეკათ, არ გკითხათ რა საქმიანობა? Ну ეხლა სუფრაზე ისდენ გეიფობდნენ ეხლა და რა მოუდნა და კაი კაცი ხარ, ჯიგარი ხარ, მეორე კაი გახსოვ შენგან და როგორ ხარ, მაგარი ვარ რა ნორმალურად. ახლა მე მის კაცი არა ვარ უთხე ეს რა მოუდეგა შენ შულ სუფრაზე რო ფიქრია. შიშენ რა სიფიქრა და გეიფობდა დღე და ღამე მამა შვილი ისხავს. Ну а тут я вот где-то это было давно и всё это прошло. Так что я сакартвела. ერთადერთი მიწის ნაკვეთსაც კი, რომელიც მის ფაქტიურ მფლობელობაშია, სახელმწიფო არ უკანონებს. მეც ვაკეთ ბატანის ნაკვეთი 2005 წლიდან და ვერ ვიფორმებ, არ ვიფორმებ. ეს მინდოდა თქვი იქნება გაფორმებაში და მეყარო უნივერსიტეტში. 2005 წლიდან ბაღის ნაკვეთი მაქვს პატარა და თხოვეთ ვინმეს დაურეკეთ, ეკონტაქტეთ. არის შეტანილი მაქვს და აღიარების კომისიაში დევს. იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრში არიძებნება არანაირი ინფორმაცია, რომელიც ირაკლი ღარიბაშვილის ხელისუფლებაში მოსვლამდე მისი მამის მიერ რაიმე სახის ბიზნესის ფლობას ადასტურებს. ნაციონალური მოძრაობის მართველობის დროს ტარიელ ღარიბაშვილი წლების განმავლობაში თანამდებობას იკავებდა. პრემიერ ღარიბაშვილის მამა გახმაურებული საქმეების დროს, მათ შორის 7 ნოემბრის და 26 მაისის დარბევისას, წინა ხელისუფლებას წარმოადგენდა. იმ პარტიას, რომელსაც მისი პრემიერის შვილი სისხლიან რეჟიმს უწოდებს. ეს არის სოფელი წითელწყარო, აქ იყო გამგებელი. ბატონი ტარიელი რომელ წელს იყო? ღარიბაშვილი? ხო. მომაძიცი. 2011-ში. 12-ში. ბატონი ტარიელი ნაციონალური მოძრაობის დროს იყო, ხო? კი. პრემიერის მამის პოლიტიკური გემოვნების ცვლილების მიზეზი პოლიტიკურ ასპარეზზე ოლიგარქ ივანიშვილის გამოჩენა გახდა. მას შემდეგ მამაშვილი ღარიბაშვილებისთვის ბევრი რამ შეიცვალა, მათ შორის შეძენილი ქონების რაოდენობა. დედოფლის წყაროს ერთი რიგითი გამგებელი ბოლო 10 წლის განმავლობაში ყველაზე გავლენიან კაცად და მილიონრად იქცა.